ამას ნუაწერინე ბიჭო ლიბერალებიდან არის გაგეშავებს ნუ რატო გავეშავებ რა ძლიერია რა პროვოკატორები არის კამერა და რასაც იწერს იმას გავუშვებ საზოგადოებას ყველაზე მთავარი მოთხოვნა რაც აკაშული მოვიდა საზოგადოებრივი საზოგადოებას არ ეკუთვნი საზოგადოებრივი ეკუთვნი სააკაშის თუთმერიძეებს გლახარიებს პაიჭაძეებს რაიმე დათუნა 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 დათო დათუნა მიწიდან ამეხტყვით რა ამას თუ გააქტიურებთ რა აქვე მოგიწყოთ ჯოჯოხეთ ჯოჯოხეთ მოგიწყოთ დათუნა არ გაბედო არ შეხო ისეთ ღირებულებას როგორც არის მამული ენა სარწმუნოება ვერ დაბირკა ვერა დასუსტებს რეჟიმი, რომელსაც ჰქვია 3-6-იანი რა. ჩვენ არ გვინდა რომ თავისუფლების ინსტიტუტის უხეში ჩარევით იმართებოდეს საზოგადოებრივი მაუწყებელი. თავისუფლების ინსტიტუტი ამერიკის წარმონაზარია. ესე დავხაროთ. ჩვენ